რამდენიმე წუთის წინ პარლამენტში დასრულდა ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ჰერმან ვან რომპეის შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან. მისი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში დღეს დაიწყო. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ვიზიტის ფარგლებში რომპეი მაღალი დონის შეხვედრებს გამართავს. შეხვდება პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი მოინახულებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას. კიდევ ერთხელ შევთანხმდით იმაზე, რომ საქართველოს ევროპული ინტეგრაცია შედის როგორც საქართველოს, ასე ევროპული მხარის და ევროკავშირის ინტერესებში. მეორე ძირითადი თემა უკავშირდებოდა საქართველოში არსებულ უსაფრთხოების სიტუაციას, ქართულ-რუსულ ურთიერთობებს და იმ განსაკუთრებით მნიშვნელოვან როლს, რომელსაც ევროკავშირის მონიტორინგის მისია ასრულებს საქართველოს უსაფრთხოების უზრუნველყოფაში.